ჭირო იყოს ლოგიკურად ხდება ეს რომ ეს გარიგება იყოს. და რატო არ შეიძლება რომ ეს შეკითხვები ყველაფერი თარგამაძეს დაუსვა? კი ბატონო მოვიდეს და დაუსვა. მოვიდეს აბსოლუტურად კი. მოვა? შეგონი მოვა? არ მგონია რომ არ მოვიდა. მე მგონია რომ არ მოვა. და დარწმუნებული ვარ რომ არ მოვა. არ მგონია რომ არ მოვიდა. კარგი. აი როგორც წესი მას არ აი უთვლი და ვთხოვ გიორგი როგორც ძმას ისე ვთხოვ. მოდი და დამელაპარაკე აი ამ შეკითხვებზე გამეცი რა. და ვადრე ამბობდა რომ მე მომაწოდეს არასწორი ინფორმაცია მას კონკრეტულად კონტაქტი ქონდა არ დამალავ გიორგი თარგამაძესთან საუბარი ქონდა მასთან მე მეუბნებოდნენ რომ ფაქტიურად ყველა წასულია დარჩენილია 20-25 ჟურნალისტი არხზე ჯობია დროებით რაღაც დავაკონსერვოთ სიტუაცია ავკრიფოთ რაღაც კადრები ჟურნალისტების როგორც გაიყო 400 თანამშრომლის ხელფასი გამოიწერა იმ თვეშიო და რანაირად იყო 30-იო დარჩენილი თუ 400 კაცს ხელფასი უხდილი დახურვის შემდეგ ყველაფერს აკეთებდა რომ გახსნილიყო არხი ერთად ვიჯექით მასთან არა თანხმობა კი არ მისცა მას უთხრეს აი მისი სიტყვები ბადრის სიტყვები არ შეიძლება ხა გარდაცვლილი კაცის სიტყვაში რამე შეცვალო ხო მე მითხრეს ვესაუბრე გიორგი თარგამაძეს მან მითხრა რომ ფაქტიურად არხი ვეღარ იმუშავებს და ჩვენ თუ დროებით არ შევჩერდით ეს გამოიწვევს საერთოდ ასე ვთქვათ იმ იმიჯსაც საერთოდ დავკარგავს იმიტომ რომ ხვალ აღარავინ აღარ იქნება ეს 20 კაცი 10 დღე რა მოხდებოდა რომ ემუშავა არჩევნებამდე ეგ უკვე გიორგის პრობლემაა მე ვიცი რომ ბადრისთვის გიორგი თარგამაძე იყო ყველაზე უფრო მაგარი ასე იყო საქართველოში დღეს იყო ბადრი პატარკაციშვილის წლისთავი და გიორგი თარგამაძის გარდა ყველა იყო იქ მითხარი მაშინ რა ხდება როგორ 10 დღე ვერ გაძლო ტელეკომპანია 10 დღეში რა უნდა მოსწონდა ტელეკომპანიას ან იმ ჟურნალისტებს ხო ის კომპლექსი რა ვიცი რა ჩვენ ახლა ვხდებით საპრეზიდენტო კანდიდატის რაღაცა ეს პრესმდივნები ყველა ერთად აი ეს მომენტი იყო და გიორგის რომ საპრეზიდენტო კანდიდატის პრესმდივნებია ხუთივე ტელევიზია მე გეთანხმები მაგაში მათი არ რჩება ჩთავებიება ეს იყო საბაბი მიწოდებული საბაბი ხელოვნურად შეიქმნა ხელოვნურად მაგაში დაიკეტა 26 ტელევიზია თუნდაც ის ადამიანი იყრიდეს კენჭს საპრეზიდენტო იმაზე რა მისგან რომელიმე ჟურნალის შეუძლია თქვას რომ დაგვავალა რომ არასდროს ტელევიზიის გაშვება უნდა და ის ელაპარაკებოდა ბორდს ეუბნებოდა ჩაატარეთ ისა კრება დროზე და დანიშნეთ მაშინ ახალი საინფორმაციო უფროსი და გაუშვით ტელევიზია უთიშავდნენ ყურნას და არაფერი არ ხდებოდა როდესაც ხელისუფლება რომელიც ძალიან ძლიერი აღმოჩნდა თავის მენეჯმენტში ძალიან ძლიერი მიუხედავად იმისა რომ 7 ნოემბრამდე თუნდაც გივი თარგამაძეს რომელსაც საქმე დასაჭერად ჰქონდა და დღე-დღეზე ველოდებოდით თარგამაძის დაჭერას დივისი ხო მას შემდეგ ხელისუფლებამ როგორც კი იგნორო რაღაცა ძირი ჰქონდა მორყეული ისინი ერთმუშტად შეკრულები უცბად გაერთიანა და მათ ამის პრობლემა არ ქონიათ ამის შემდეგ იმედში იცი რა მოხდა წარმოიდგინე ყველა ცალსაკე 9 კაცი რო ეკაჩება ერთ ადამიანს რატო დაიკეთა 26 დეკემბერს იმედი აი რა მიზეზი რა არის ორ კაცს აქვს მაგაზე პასუხი ბიძინა ბარათაშვილს და გიორგი თარგამაძე მე მაგაზე ვერ გიპასუხებ და არ ვეღავით ხო ხო მაგაზე პასუხი რა არის არ ვიცი. აი არ გიცდიათ ოპოზიციას გიორგისთან შეხვედრა და მაგ შეკითხვის დასმა, როდესაც გადაწყდა იმედი, აი 26 დეკემბერს როცა გაიგეთ რომ იმედი დაიკეტა, აი არავინ არ მისულა და მე რა თემიოდით ამალო. და რა გიპასუხა. არაფერი გიორგის ვაფშე უთხარი რომ ვაფშე გვერდში დაგიდგები მეთქი რა, თუ ეგეთი სიტუაცია მეთქი და შიმშილობას დავიწყებ მეთქი, გარეთ მეთქი. მარტო მეთქი რა. ვახტანგ გორგასლის ზექსთან მეთქი, თუ გინდა მეტეხით აი ეზოში მეთქი რა. და არ გინდა უმითხრა. მე და რატი ვიყავით ამაღლობელი რატო ხურავო რატი საკარიდი რატო ხურავო ტელევიზიას მაშინ აი სიტუაცია რაც ახლა მე ვთქვი აი ის იყო იგივე სიტუაციაა რა მე დავიწყებ მეთქი და შენი ჟურნალისტები მე შემომიერთდნენ თქო წარმოიდგინეთ, როდესაც ქვეყნის პირველი და მეორე პირი სხვას ვერაფერს ეუბნება საკუთარ ხალხს გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ ახლა გამოხვიდეთ და შიშველი ხელით ჯანმრთელობით და წაშლებით ჯავსა და ჩვენ შევინარჩუნებთ ჩვენ თავს და გადაგირჩენთ ხელისუფლებასო, ხა რა ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე, ხო? საკუთარ ძალიან ბევრი დრო გავიდა უკვე. იმ ჯარით და იმ პოლიციით ძლიერები გამოდგნენ, მაგრამ სხვა რეალობების წინაშე, ოდიშა ბრინჯივით იშლება და იბნებს.
ამიტომ იძულებული ვართ, უნდა მოვიფიქროთ სწორი ფორმა, შეცდომები გავითვალისწინოთ და სწორად ისე რომ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდანაც სწორად შეფასდეს და სამართლიანად აუცილებლად მაქსიმალურად ჩქარა უნდა მოხდეს შეცვლა. სწორედ მივიღებთ ახალ 8 აგვისტოებს, მივიღებთ ისეთ კატასტროფებს, რომ არათუ ის ხეობა და ის ალბათ თბილისსაც დაგვიყოფენ რამდენიმე ნაწილად და აუაბრელები ვერ გამოვლენ ხიდსაკეთ იმაზე შეტაკებაზე. გეთანხმებია, სულ არ დამეშლება ნერვები. ყოველთვის ხელისუფლება გჯობდა ერთი რაღაცით რა. გაცილებით სწრაფად იღებდა გადაწყვეტილებებს, ვიდრე ოპოზიცია არის. ნუ რა, იმიტომ რომ რესურსი აქვს. რა მიიღებდა, ხა მილიარდი რო დახარჯა, მიიღებ გადაწყვეტილებებს. გადაწყვეტილებების მიღება იცი როგორ შეგვეძლო, просто ფული არის. ფული უნდა გადაწყვეტილების აღსრულებას. არა, სხვა რაღაცას ვამბობ, შენ ვეძებდი სწორად ახლა რას ვამბობ. კაი, გადადგა მიშა, დაინიშნა 45 დღეში არჩევნები, ჩაიბარა დროებით პარლამენტის თავმჯდომარემ, ზოგადად კონსტიტუციით როგორ უნდა მოხდეს ის, რომ საერთოდ ისიც არ იყოს, იმახმები არ დაითვალოს და შინაგან საქმეთა მინისტრი ბანო არ იყოს, გამოსავალი არ არის. ამის ელემენტარული სამართლებრივი გამოსავალი არ არის. ანუ ეს თუ რაღაცა ცვლილებებისკენ წავა ეტაპობრივად, ნელა-ნელა. არა ვიდრე ცვლილებებისკენ კი არა, წეთიფი არის მაწყუ არა, მოსული არის კურდი, რომელსაც მოპარული აქვს თავისი ხალხისთვის კანი. დააწერა როგორც გოიმებს, აი ზუსტად, აი ამ სიტყვის მნიშვნელობით. და გონია რომ შერჩება და არაფერი არ შერჩება. არ ვიძახი ამას ლიტონ სიტყვებს რა და თქვენ არ დამეწყი, ან გამოვალ მკვდარი, ან გამოვალ ცოცხალი, მაგრამ გამოვალ გამარჯვებული რა. მე ყოველ შემთხვევაში ჩემ ხმას შევაკვდები რა. და ხა მთელი აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში მიდის საუბრები იმაზე, რომ აი ვინ იქნება ოპოზიციის ლიდერი, ეყოლება თუ არა ოპოზიციას ერთიანი ლიდერი, ვინ ცალკე რამდენ სუბიექტად გაერთიანდება ოპოზიცია, ვინ საწავა, ვინ როგორ წავა ხდები და აი ამ საუბრებში დაიხვეწება ახლა ეს არის მეორე საკითხი. პირველი არის ყველას ბრძოლა საზოგადოებრივ ტელევიზიის ოპოზიციის ერთად შეტევა და გაგდება. მეორე არის უკვე რაც უნდათ ისუკნიათ პარლამენტში, როგორც უნდა დაიყვნენ, ისე იყარონ კენჭი და შევიდნენ. რა ხალხი თვითონ გააკოტრებს გასაკოტრებელს რა. და მესამე არის უკვე ის, რომ აი აქ მოხდება ცვლილებები კონსტიტუციის ისე როგორც უნდა პრეზიდენტის ამხელა ძალაუფლება როა შემცირდება, გადაბალანსდება, გადანაწილდება და ხელისუფლების შორის აი ეს არის, აი ეს პირველი არის, აი ეს პირველი, რომელიც ყველანი ერთად უნდა გავერთიანდეთ და დავდგეთ. აი ეს პირველი მაწუხებს მე თორე. აი ეს მეორე და მესამე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ არაფერი საშიში არ არის, იმიტომ რომ აი ამ ადამიანზე უფრო მაგარ ნებისმიერი ადამიანი მართავს ქვეყანას რა. ეხლა რა შენ მოყევი რომ აქ რა შენ მოყევი რომ ძალით ხალხს წეწავ კიდე ციხეში ტოვებ ამ გაწეცილს და პაходу ატყუებ რომ ამდენი გემოქრება და თურმე ამდენი არა შენებს შენ წესიერ საზოგადოებას როგორ არ გიყვარს შენი მოქალაქე შენ წარმოგიდგენია როგორ არ გიყვარს სატანა არა ესენი რადგან მედიან იმაზე ნორმალური ადამიანი წესით ვერ უნდა მედიოდეს მაგრამ ხალხო აქ არის აი სუმელ ხედავ მე ეხლა ვცდილობ თქვენს ოპონირებას იმიტომ კი არა რომ რაღაცა სხვა აზრი სახელმწიფო 70-80%-ია რომელმაც რეალურად იცის რა ხდება და რეგიონებში ვერ წარმოიდგენ შენ აი ნუ ეს არის პოტემკინი მონაგონია იმასთან სადაც ისინი საზრუნავი არის რაც აგვაქვს ეს მაესტრო უნდა გავხადოთ რომ გავიდეს საქართველოს რადაც არ უნდა დაგვიჯდეს მე დეთანხმები რომ ყველაფერი უნდა ქნათ მაგრამ არ მგონია რომ ან იმედი გაათავისუფლოს ან მაესტრო გაუშვეს ზოგადად ვერ ხვდები ანუ გამოსავალს ვერ ხედავ ამ წუთას გამოსავალს ეხები რა დაიწყება სერიოზული იმიტომ რომ ადამიანები ერთმანეთში არ ვლაპარაკობენ დაიწყება სერიოზული მოძრაობა აი ესე როგორც გამოცხადდა 2 ნოემბერი ერთი თქონდა ვადა ამ 2 ნოემბრისთვის მომზადებული იქნება